ლიტერატურული რჩევით გვერდდება ლიზა ანთაძე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლისა და საზოგადოებრივი მოძღვრების აჭარის ტელევიზიის ერთობლივი პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე, რა წიგნი მომზადა მაყურებლისთვის და მკითხველისთვის ლიზა, ამას თავად გვეტყვის. მოგესალმები ლიზა. ახალი ამპლუა მოკეთ შენთვის, ესეთი ტრადიციული სიუჟეტების შემდეგ უკვე ლიტ მიმართულებაზე გადაერთე. მე ძალიან მიხარია, მით უმეტეს პარასკევი დღეა დღეს და ძალიან დროული იყო მოკეთ შენი ეს გამოჩენა. მაგრამ მაინც რო გითხრა, რატომ გადაწყვიტა, რომ აი ამ მიმართულებით მოგემზადებინა მოკეთ რჩევა? ჩვენ პირველ რიგში მოგესალმებით და მოგესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. ჩემი სიუჟეტებიდან ერთ-ერთი იყო სკოლა პანსიონზე. რატომღაც გავიგე ამ წიგნის შესახებ და თვითონ ეს წიგნი ნანა ექვთიმიშვილის სლების მინდორი არის თბილისის ერთ-ერთ სკოლა ინტერნატზე, სადაც ბავშვები არც ისე სახარბიელო მდგომარეობაში არიან და აი ეს ყველა სოციალური პრობლემა, სტერეოტიპი თუ სხვადასხვა ფაქტები არის ამ წიგში მოთავსებული. ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ჩემთვის, არამედ თითოეული საზოგადოების წევრისთვის, რომ ეს პრობლემები კი არ წაიკითხოს, არამედ გაიაზროს, გაითავისოს და ესე ვთქვათ, იფიქროს ამ პრობლემების მოგვარების გზებზე. საინტერესოა, როგორც აღნიშნე, აღწერილია თბილისში ერთ-ერთი თავშესაფრის ყოველდღიურობა. როგორ ფიქრობ ლიზა, რამდენად შეუძლია წიგნებს ყოველდღიური სოციალური და არა მარტო სოციალური პრობლემების გადმოცემა და ასახვა? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ანუ რა წიგნიც არ უნდა იყოს, რაღაც კვალს და შედეგს მაინც დატოვებს თითოეულ ადამიანში. და მით უმეტეს ეს წიგნი არის პრობლემებზე დაფუძნებული, სტერეოტიპებზე დაფუძნებული. ვიცით, რომ ანუ წინათაობა იყო სტერეოტიპების მსხვერპლი, ასე ვთქვათ. ჩვენც იგივე მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ამ სტერეოტიპების მსხვერვა გვიწევს და სამწუხაროდ არ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში იმ პერიოდში, სადაც პრობლემები მოგვარებულია და მით უმეტეს ეს პრობლემები, რომლებიც ადამიანებს ეხება და ისინი ჩვენს გარშემო ცხოვრობენ. და მინდა აღვნიშნო, რომ ანუ როდესაც წიგნებს ვკითხულობ, რაღაცნაირად ჩემეული გმირი მყავს და გამოკვეთილი პერსონაჟი, მაგრამ ამ წიგნში თითოეული პერსონაჟი წერალიც კი გმირია, იმიტომ რომ იმდენად დიდი და ფართო მასშტაბის თემა ერთ წიგში მოათავსა და ისეა გადმოცემული, რომ უბრალოდ უნდა წაიკითხოს თითოეულმა ადამიანმა. ჩემი აზრით, ასაკს იმდენად დიდი მნიშვნელობა არ უნდა ენიჭებოდეს ამ წიგნის წაკითხვის დროს. თან, როგორც ვიცით, ნახევრად ავტობიოგრაფიულია წიგნი, იმიტომ რომ ნანა ექვთიმიშვილი ავტორი და ამავე დროს რეჟისორი წერს რეალურ ისტორიებს, რომელიც მის გვერდით ვითარდებოდა. 90-იან წლების თბილისია გადმოცემული და აი ამ წლების სისასტიკეც კარგად ჩანს და ასევე კი ნამდვილად ჩანს ის სტერეოტიპები და დამოკიდებულებები, რომლებიც პანსიონატის ბავშვების მიმართ არის გაშხერებული, მშობლებისგან, მათი აღმზრდელებისგან, ასევე მეზობლებისგან, რომლებსაც ხშირად ეშინიათ თავიანთი ბავშვების გაშვება. სხვებთან სათამაშოდ მოკეთ მეც გიერთდები პრინციპში და ვურჩევ ამ წიგნს ჩვენს მაყურებელს. საინტერესოა, როგორ ფიქრობ, ვისთვის იქნება ის განსაკუთრებით საინტერესო, ვის შეეხება, ასე რომ ვთქვათ, ყველაზე მეტად და ვინ უნდა წაიკითხოს ეს პირველ რიგში? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც წიგნის წაკითხვას ვიწყებთ, არის მოცემული ესეთი ფრაზები, რომ ანუ წიგში არსებული ყველა პერსონაჟი გამოგონილია და მასთან ნებისმიერი არსებობა, ანუ ცოცხალ და გარდაცვლილ პირებთან არის შეუსაბამო. მაგრამ ნანა ექვთიმიშვილის ინტერვიუებით დავინტერესდი და ვუყურე და ის აღნიშნავდა, რომ ანუ ვიცით, რომ ნანა ექვთიმიშვილი საფრანგეთში ცხოვრობდა რამდენიმე ხნის განმავლობაში და როდესაც უკან დაუბრუნდიო, ერთ-ერთი პერსონაჟი შემხვდა, აი მათხოვრობდაო და მისთვის ძალიან ტრაგიკული იყო ეს ამბავი. პირველ რიგში ეს წიგნი უნდა წაიკითხოს ადამიანებმა, რომლებმაც ამ ბავშვების მიმართ აქვთ რაღაცნაირი სტერეოტიპული შეხედულება, იმ ადამიანებმა, რომლებიც არიან ამ ადამიანების გარშემო და ანუ თითოეულ ადამიანმა უნდა წაიკითხოს, ჩემი აზრით, ეს მნიშვნელოვანი წიგნი. მადლობა ლიზა ამ ლიტერატურული რჩევისთვის. ჩვენ ვიდეო განხილვას ვადანებთ თვალს და შენ გემშვიდობებით, ლიზა ანთაძე იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. ალბათ დამეთანხმებით, რომ წიგნის წაკითხვა არ გმარა, ის უნდა გაიაზრო და გაითავისო. წიგნი, რომელზეც მე მოგიყვებით, აისბერგს გავს, რომელიც წყალში ღმადაა ჩაძირული და მისი მხოლოდ წვერის ჩანს. მე აისბერგის იმ ნაწილს გაჩვენებთ, რომელიც შორიდან ჩანს, ხოლო თუ გინდათ გაიგოთ, რამდენად დიდი და ყოვლისმომცველია ის, უნდა ჩაყვინთოთ.
კლუბის მინდორი ნანა ეგვთიმიშვილის პირველი რომანია, რომელიც ნათლად ასახავს ქართული საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან სოციალურ პრობლემებს. წიგნი თბილისის ბავშვთა სახლზე, იგივე სკოლა ინტერნაცია, მომავლის უპერსპექტივობა, უიმედობა, უანგარო ბრძოლა, რომანს მთელი სიუჟეტი დაყვება. ეს ის ადგილია, სადაც არჩევანზე ფიქრი არ არსებობს და ეს ის ბავშვები არიან, რომლებიც 18 წლის ასაკის შემდეგ სიცარიელეში ხვდებიან. ამბობენ, რომ ყველა წიგს ყავს თავისი გმირი. ჩემი აზრით, ეს გამონაკლისია, რადგან ამ წიგს ძალიან ბევრი გმირი ყავს. წერალიც გმირია, რადგან სტიგმა, რომელიც საკმაოდ აქტუალურია, ნათლად ასახა ამ წიგნში. მან მკითხველს თვალწინ გადაუშალა სინამდვილე, რომელიც არ ჩანს, ან პირიქით ჩანს, მაგრამ არ საუბრობენ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა გმირია, ყველაზე დიდი გმირი ალბათ ლელა, რომელიც თავის განსაცდელს გულში იკლავს და არავის უხოს. მან სკოლა დაამთავრა, თუმცა არც არ წასულა. ის თავის განცდებშია ჩაფული, როგორც ირაკლი. ირაკლი, რომელიც დედისგან უარყოფილია. სწორედ ამის გამო თქვა მან უარი წარმატებულ მომავალზე. მშობლებისა და შვილების გაუცხოება. ზედამხედველები, რომლებიც არ ან ვერ ასრულებენ თავიანთ პასუხისმგებლობასა და მოვალეობებს. საზოგადოება, რომლებიც სტერეოტიპების წყალობით შიშით უყურებენ ამ ბავშვებს. და ბავშვები, რომლებიც უოცნებოდ, უიმედოდ რჩებიან. თუ გსურთ, რომ არსებული პრობლემები წფელად გაითავისოთ და გაიაზროთ, გირჩევთ, რომ წაიკითხოთ ნანა ექვთიმიშვილის „სხლების მინდორი“.